გამარჯობა. ერთი ბურგერი რა ღირს? გაგიმარჯვოთ. ერთი ბურგერი ღირს 20 ლარი. ბიგ მაკი გინდა თუ პატარა ბურგერი? ბიგ მაკი მინდა რა ღირს? ბიგ მაკი მინდა რა ღირს ეგ ბურგერი ფაქებში? ბიგ მაკი ღირს 30 ლარი. 40 ლარი უნდა გავხადოთ მალე. ეგ ნებავთ? აი თქვენი შეგვყვეთ აი ნომერი 450 500-ია თქვენ ნომერი დაჭერთ იმ ფაქეტაზე და დაბრძანდით და მერე მოგიტანებენ ჩვენი მომსახურეები. კარგით, ნომერი ეს არის ხო? კარგი, წავალ იქ და დავჯდები მაგიდაზე. აი მე რამდენი ხანი ველოდები რა, სად არის ეგ ბურგერი რა? აი მოაქვს მგონი ხო? გამარჯობა. თქვენ ხართ ხო 405 000 ნომრიანი ვინც შეუყვეთა მაგიდა? კი, მე ვარ. ბურგერია ხო ჩემი? მაგრამ ტორტი მე არ გამომიძახებია. მართლა მაშინ ტორტს წავიღებ ბოდიშის შემთხვევით გამოვყვა. აი ინეკე თქვენი შაურმა. გემრიელად მერტვე. მადლობა. რა ლამაზია, ვაიმე რა მაგარია, უნდა ვჭამო. ვაიმე რა მაგარია ეს არის. რა კარგია. რა კარგად დამნახვედი. ოპა, მაგარია, ეხლა სად წავიდე, რა ვიცი. სახლში მივალ ეხლა. კარგად. კარგად იყავით ბატონო. გემრიელად მიირთვით, კაი კლიენტი იყავით. კიდე მობრძანდით, გელოდებით, მერე მობრძანდით კიდე იჭამით ყველა ბიგ მაკა ბურგერ აუცილებლად. ბიგ მაკა ბურგერ შევშავ აუცილებლად. ბიგ მაკა ბურგერი მაგარია. კაი, წავედი ეხლა. ასე წავიდე ქუჩაში, მოიცა წავიდე გარეთ. ერთი ავტობუსში ავიდე. მობრძანდი შვილო, მობრძანდი. მობრძანდი, ავტობუსში მძღოლი მე ვარ. წაგიყვან მე გოჩქარება. კარგი, ამოვალ, ამოვდივარ, ამოვდივარ. ამ სათვალეებს გავიკეთებ ეხლა. აჰა, გავიკეთე სათვალეები. მოვიხსნი, ცოტა არ მიხდება მგონი. ახლა მოვიხსენი. მივედით მე მგონი ჩავედი. კარგად ავტობუსის შოფერო. კარგად შვილო, კარგი ისა. თქვენც კარგად კაი მუშაობა. მადლობა შვილო. თუ გინდათ რომ შემდეგ გაგრძელება მალე გამოვიდეს, გაალაიქეთ ვიდეო და არხი გამოიწერეთ. კარგად.